გამოსალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ტყით სარგებლობის წესში შესული ცვლილებების მიხედვით მოსახლეობა ტყიდან სამასალე მერქანს ვეღარ გამოიტანს, მას დამზადებული სყიდვა მოუწევს. ცვლილებების საშეშე მერქნით სარგებლობასაც შეეხო. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმის შესახებ, თუ კონკრეტულად რა ცვლილებები შევიდა ტყით სარგებლობის წესში. ჩვენი გადაცემის სტუმარია სამცხე ჯავახეთის სატყეო სამსახურში უფროსი მეტყევე კობა სილაგაძე. მოგესალმებით ბატონო კობა. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველი რაზეც მინდა ყურადღება გავამახვილო და რაც ყველას ეხება, ეს არის სამასალე მერქნის დამზადების წესი. მოსახლეობას ასე ვთქვათ ეკრძალა სამასალე მერქნის ტყეში დამზადება და მას მოუწევს რომ იყიდოს უკვე დამზადებული მერქანი, რაშიც 70-დან 140 ლარამდე გადაიხდის იმის მიხედვით თუ რა ხარისხის მასალის შეძენა დასჭირდება მას. რომ გვითხრათ, რა ფორმის იქნება ეს მერქანი? ეს იქნება მორი თუ ეს იქნება ასე ვთქვათ უკვე რაღაცა დახერხილი? არა, ეს რა თქმა უნდა იქნება სატყეოს მიერ დამზადებული გვალი მორი, რომელიც დამზადებაც მოხდება ჩვენს მიერ, სატყეოს სამსახურის მიერ. იქნება გამოტანილი სამანქანეგზასთან ახლოს სპეციალურად გამოყოფილ სასაწყობო ტერიტორიებზე, საიდანაც მოხდება მათი გაყიდვა. ეს რა თქმა უნდა არის გაცილებით უფრო უკეთესი შეთავაზება მოსახლეობისთვის, ვიდრე აქამდე იყო. აქამდე უწევდათ მოსახლეობას ტყეში შესვლა, გაწევა ხარჯების, ეს იყო ურთულეს შრომასთან დაკავშირებული, ეს იყო მათი ჯანმრთელობის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული, მხოლოდ ეხლა მოუწევთ მათ უკვე გამოტანილი იქ დახარისხებული სამასალე მორის შეძენა. დიახ, როდესაც ჩვენ მოსახლეობასთან ამ საკითხზე ვისაუბრეთ, ის რომ ეს ცვლილება არის უკეთესი, ყველა ასე ამას არაფასებს და მათ განსაკუთრებით აშინებთ ფასი და ოდენობა. ანუ მაგალითად ანდრია წმინდაში გვითხრა ერთ-ერთმა მოსახლემ, რომ აქამდე მას მაგალითად 5 კუბური მეტრი სამასალე მერქნის მოტანა სახლამდე დაახლოებით 200 ლარში შეეძლო, ახლა კი ბუნებრივია ეს თანხა მას ამაში აღარ ეყოფა. რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? რახლა რამდენად იქ პიროვნება რაც განაცხადა, არ ვიცი მას საიდან უწევდა მერქნული რესურსის გამოტანა, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ მოსახლეობაზე, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ფაქტორი, რაც ეხება ტყეს და მის სხვა ფუნქციას. ტყის მდგრადი განვითარებისთვის და მწვანე საფარის შენარჩუნებისთვის ეს არის აუცილებელი ასეთი ღონისძიებების გატარება. ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ მოსახლეობამ გამოიყენოს ტყეს აქვს გაცილებით უფრო მეტი ფუნქცია, მეტი დატვირთვა და თუ არ მოხდა მისი მიზნობრივი და მისი კანონზომიერი გამოყენება და ხეთხე თუ არ დაინომრა და იქ სადაც უნდა დაინომროს მოქმედი წესები შესაბამისად, ეს გამოიწვევს გარკვეული დროის შემდეგ ტყის საფარის შემცირებას და შეიძლება გარკვეული დროის შემდეგ ჩვენ საერთოდ აღარ გქონდეს ტყე. ამის რა შეიძლება თქვენ ახსენეთ სასაწყობე მეურნეობები იქნება, რომელიც იქნება სამანქანეგზასთან ახლოს. როდესაც ამ თემაზე ვმუშაობდით, ჩვენ გვითხრეს ეროვნულ სატყეო სამსახურში, რომ ფაქტობრივად ეს მერქანს ფაქტობრივად მიუტანენ მოქალაქეებს იქ, სადაც ისინი არიან. ანუ მაგალითად ახალციხეში მაცხოვრებელი რომ ავიღოთ, რომელსაც გარკვეული რაღაცა საჭიროებისთვის დასჭირდება მასალა, მაგალითად მას სად მოუწევს მისვლა, თუ მართლაც ქალაქამდე მოიტანს სატყეო სამსახური მერქანს? არა, მას ქალაქამდე არ ამგონია რომ მოიტანოს, მაგრამ ჩვენ შევა, ჩვენ გვაქვს შერჩეული ადგილები, ეს არის ტყის ფონდი მინდორი და უშოთ, რომელიც არის სამანქანო გზასთან ახლოს, სადაც მოხდება ნებისმიერი გამავლობის მანქანის მისვლა. ეს ესეთი ფართობები ჩვენ შერჩეული გვაქვს ყველგან, როგორც ყველა მუნიციპალიტეტში თუ რეგიონში რამდენიმე არ მაგრამ ყველა მუნიციპალიტეტში როგორც ბორჯომში, ბაკურიანში, ანუ ბორჯომელი ბორჯომში არსებული, რა თქმა უნდა, ბაკურიანელი ბაკურიანში, ახალციხელი ახალციხეში, ადიგენელი ადიგენში და ასპინძელი ასპინძაში. ყველგან გაკეთება ადგილები, სადაც მოხდება ხეთხის განთავსება სამანქანო გზასთან ახლოს, ისე რომ მას არ დაჭირდება სამხიდიანი მძიმე და რაღაც გამავლობის მანქანა, ეს შეიძლება მოხდეს ორხიდიანი მანქანებით, სადა რომელზეც დატვირთავენ თავიანთ შეზენილ მასალას და მიიტანენ სახლამდე. დიახ, აქამდე იყო ასე, რომ მოქალაქე საჭიროების შემთხვევაში სამასალე მერქანზე ვსაუბრობთ, ისევ დაწერდა განცხადებას, მიიტანდა ადგილობრივ თვითმმართველობაში, თვითმმართველობა ამ განცხადებას გზავნიდა არწმუნებულის აპარატში, შემდგომში საბამისი კომისია მიდიოდა ადგილზე, ამოწმებდა საჭიროებას, ამის შემდეგ ინომრებს გადასცემდა სატყეო სამსახურს, სატყეო სამსახური ინომრავდა ტყეში ხეს, შედიოდა გლეხი და თვითონ ამზადებდა ამ სამასალე მერქანს. ამის შემდეგ რა პროცედურა უნდა გაიაროს ერთმა კონკრეტულმა მოქალაქემ იმისთვის, რომ მან შეძლოს შეძენა?
ამისათვის უნდა გაიაროს ამის შემდეგ მოქალაქემ პროცედურა, მივასათხოვ სამსახურში და შეხვდება მასზე მიყიდვა პირდაპირი მიყიდვის წესით მასალის. მხოლოდ ამხოლოდ რჩება გუბერნიის შუამდგომლობა, თუ ეს არის განსაკუთრებული შემთხვევა და არის ფორსმაჟორული სიტუაცია. ეს არის შენარჩუნებული მხოლოდ ფორსმაჟორული სიტუაცია. მაგალითად ხანძარი, წყალდიდობა და ასე შემდეგ, თუ მოსახლეობა დაზარალდება ამით და ჭირდება მას გარკვეული რაოდენობის, განსაკუთრებული რაოდენობის. ანუ დიდ რაოდენობაზე ვსაუბრობ. შეიძლება ეს არის იყოს დიდი რაოდენობა, შეიძლება ეს იყოს 10-20 კუბამეტრი თუ რამდენი ჭირდება, ისევე შეიძლება მივიდეს გუბერნიაში, იქიდან მოვიდეს კომისია, შეამოწმო და შუამდგომლობით სათხოვო მისცემ სოციალური ჭრის გამოყოფილი ტყეკაფიდან. მაგრამ სხვა შემთხვევაში თუ ეს მოსახლეობა სჭირდება უბრალოდ თავისი სახლის შესაკეთებლად ან სხვა რაიმე მიზნებისთვის, ის მომზადებს შესაბამის დოკუმენტაციას, მობრძანდება სათხოვო სამსახურში და მოხდება მასზე გაცემა მერქნული რესურსი. რა იგულისხმება შესაბამის დოკუმენტებში, ბატონო კობა? ანუ მან უნდა დაასაბუთოს, რისთვის სჭირდება ის კონკრეტული ოდენობა, რასაც ითხოვს. რისთვის სჭირდება ის კონკრეტული ოდენობა, რასაც ითხოვს. არსებობს განსაზღვრული რაოდენობა, რის არსებობს ოდენობა, რაზე მეცაც არ გასცემს, თუ არის დადგენილი. ასეთი დადგენილი არ არის. კიდე რა ის მოხდება პირდაპირ შესყიდვის წესით და აქ უკვე სპეციალური კომისია აღარ შემთხვევაში აღარ ჩაერევა. ისევე როგორც არ ჩაერევა განსაკუთრებულ შემთხვევებში არ ჩაერევა სათხოვო წარმომადგენელი გუბერნიის კომისიის მუშაობაში არ ერეოდა აქამდე როგორც ხდებოდა და არც ახლა ჩაერევა. ასევე არ მხოლოდ ამ მხოლოდ სათხოვო სამსახური მიცემს პირდაპირი მიყიდვის წესით. დიახ, ამ შემთხვევაში ისევ მუნიციპალიტეტების მიხედვით მოხდება, რომ მაგალითად ახალციხის მუნიციპალიტეტში მაცხოვრებელი ახალციხის სათხოვო სამსახურში უნდა მივიდეს, როგორ მოხდება? იმიტომ რომ როგორც ვთქვი, სამცხე-ჯავახეთში სათხოვო სამსახური არსებობს ახალციხეში და ახლა ახალქალაქში რომელიმე სოფელში მაცხოვრებელს რომ დასჭირდეს, აუცილებელი თქვენთან აქ ახალციხის ოფისში მოვიდეს? ოფისში რა თქმა უნდა მობზანდება, მაგრამ შეუძლია ეს ხეთყი იყიდოს იმ საწყობიდან, სადაც არის თავისთვის მოსახერხებელი. ანუ კონკრეტული დოკუმენტის მოტანა არ არის აუცილებელი უშუალოდ სატყეო სამსახურში, ეს ვიკითხი. ანუ შეუძლია რომ მივიდეს ის იქ, სადაც მისი მუნიციპალიტეტისთვის მზადდება ეს საწყობო ტერიტორია და იქ შეიძინოს ხეთყი. დიახ, რა შეეხება საშიშე მერქანს, აქ ცვლილება შეეხო მხოლოდ და მხოლოდ საბიუჯეტო ორგანიზაციებს. საბიუჯეტო ორგანიზაციების წარმომადგენლები ტყეში ვეღარ შევლენ თვითონ და მას სახელმწიფო მიყიდის შეშას და ღირებულება იქნება 80-85 ლარი. აი აქაც რომ აგვიხსნათ როგორ მოხდება, აქაც პირდაპირი მიყიდვის წესით მოხდება, თუ თქვენ უკვე თქვენ თვითმმართველობებთან მაგალითად აიპების შემთხვევაში გექნება თურთი. ამ შემთხვევაში ჩვენ ეს განხორციელდა პირველად 2017 წელს, როდესაც საჯარო სკოლებს გაუფორმდათ ხელშეკრულებები, აიპ ორგანიზაციებს ხელშეკრულების პირობებით გათვალისწინებული იყო დრო და შეშის მოცულობა და მოხდა სკოლებში ჩვენი ხარჯებით შეშის გადაზიდვა. წელს უკვე ეს მოხდება მთლიანად მუნიციპალურ ყველა საბიუჯეტო ორგანიზაციაზე, როგორებიც არის სკოლები, ბიბლიოთეკები, საბავშვო ბაღები და ყველა, ვინც მოიხმარს შეშას. აქ ფორმდება ხელშეკრულებები კონკრეტულ აიპებთან, გვაწვდიან ინფორმაციას მათ, რა სად და რამდენი შეშა კუბამეტრი მოცულობის შეშა ჭირდება. ფორმდება ხელშეკრულებები, ხელშეკრულებები. ისევ სატყეოსთან, ჩვენ სამსახურთან ფორმდება. ჩვენ უკვე ზუსტად ვიცით, უკვე გვაქვს ეს ინფორმაცია, ჩვენ წელს რა რაოდენობის უნდა დავამზადოთ, რა და რაოდენობით არის საჭირო. ამაზე უკვე ჩვენ მუშაობთ. ხადარი უკვე დაწყებულია ეს 2018 წლისთვის მომარაგებისთვის. თორის საფარისნობასთან ერთად ჩვენ უკვე შევალთ მეტყევები დღეში და გამოვყოფთ შესაბამის ტყეკაფებს. ასევე გვაქვს გადაცემული სხვადასხვა ტყითსარგებლობით მოპოვებული ხეთყე, მაგალითად როგორიც არის ენერგოხაზები, რომლებიც მოიპოვებენ ხეთყეს და გადმოგვცემენ ეს. ეს ყველაფერი უკვე ჩვენ გვაქვს გათვალისწინებული და შესაბამის ხელშეკრულებაში დაწერილ პერიოდში ჩვენ მივუტანთ ადგილზე შესაბამის ყველას, ვინც მოითხოვს შეშას. საბიუჯეტო ორგანიზაციები და ბუნებრივად უკვე თავიდანვე გეცოდინებათ, თუ სად რა რაოდენობის შეშა, რომელ სკოლას რამდენი ჭირდება, ჩვენივე ტექნიკით, ჩვენივე მანქანით, ჩვენივე ხარჯებით, იმ ფასში, რასაც ისინი გადაიხდნენ, როგორც არ დადგენილი ფასი 80 და 85 ლარი, ჩვენ მივუტანთ ადგილზე შეშას. ამ ცვლილების შეტანა და ფაქტობრივად თქვენ სამსახურში ამ ცვლილების შეტანით მოხდა გაჩნდა უფრო მეტი საქმე. უშუალოდ თქვენ უნდა დაამზადოთ უფრო მეტი მასალა შეშა ამ შემთხვევაში და ნუ რა მნიშვნელობა აქვს ისთვის ამზადებთ თქვენ სამსახურში მოკლედ იზრდება საქმე, თუ იგეგმება დავშვათ კადრების დამატება, თუ რა ხდება, ანუ საინტერესოა რამდენად წვდება
სამსახური იმ შემადგენლობით, რა შემადგენლობითაც თუნდაც დღეს სამცხე ჯავახეთის სატყეო სამსახურში ხართ წარმოდგენილები. აღნიშნული სასერო ვთქვათ, საქმის მოცულობა იზრდება და შესაბამისად იზრდება მუშა დასაქმებული მუშა ხელის რაოდენობა სატყეოში მომსახურე პერსონალის. თუნდაც ხეთყის გადაზიდვა სჭირდება, დამამზადებლები სჭირდება, მძღოლები სჭირდება, სხვადასხვა ტექნიკური მომსახურე პერსონალი და ეს რა თქმა უნდა გაზრდის გარკვეულწილად სატყეოში დასაქმებულთა რაოდენობას. ამ შემთხვევაში საბოლოო და სამომავლოდ მთლიანად ალბათ სატყეო გადავა თვით დამზადებაზე, რაც არის ალბათ მომავლისთვის გათვალისწინებული და ეს რა თქმა უნდა გამოიწვევს უკვე შესაბამისი კვალიფიციური მუშახელის მოზიდვას სატყეოში. ამისთვის აქვს სატყეოს ამისი საშუალება, აქვს შესაძლებლობა და ალბათ ეს უკვე დაწყებულია შტატების დამატების საკითხი, ანუ უკვე ის თუ მაინც არის განსაზღვრული კონკრეტულად რომელ სატყეო სამსახურს რა რაოდენობის და რა კვალიფიკაციის შტატის სჭირდება. ამ ეტაპზე რაც არის სატყეო სამსახურში დასაქმებული, ამ ეტაპზე ჯერჯერობით ეს არის საკმარისი, ალბათ სამომავლოდ თუ გაჩდება დამატებითი საჭიროება სატყეო რა თქმა უნდა და ახალ თანამშრომლებს აიყვანს. ეხა თქვენც ახსენეთ და ჩვენც როცა ამ მტკიცარგებლობის წესში შესული ცვლილებების შესახებ მუშაობდით სატყეო სამსახურს, ეროვნულ სატყეო სამსახურს უფროსმა ნათლია ორდანიშვილმა გვითხრა, რომ სამომავლოდ შეეხება ცვლილება მოსახლეობის მიერ შეშიცარგებლობის წესებსაც და მისი თქმით ეს ცვლილება სურთ რომ დაგეგმონ მიმდინარე წელს, დაიწყოს მაინც. მე უბრალოდ ციტატას წავიკითხავ, ისას გვინდა რომ წელსვე შევთავაზოთ მოსახლეობას დამზადებული საშემერქნის ადგილამდე მიტანა. ეტაპობრივად კი სოციალური ჭრის მექანიზმის საერთოდ მოვსპოთ. საშემერქნის ფასის დადგენის პრაქტიკა უკვე გვაქვს, რა მნიშვნელობა აქვს შეშა საბიუჯეტო ორგანიზაციას მიუტან თუ ნებისმიერ ადგილობრივს. ამიტომ 1 კუბური მეტრის ღირებულება მოქალაქეებისთვისაც 80-85 ლარი იქნება, აცხადებს იორდანიშვილი. ჩვენ ბუნებრივია დავიტერეს ის მოსახლეობა რას ფიქრობს ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ ჩვენთან ჯერ კიდევ არ ეს გაზიფიცირებული სრულად მოსახლეობა და განსაკუთრებით შევარჩიეთ ის სოფელი სადაც გაზი არის შესული, თუმცა ხა ბუნებრივი ამით ყველაფერ სარგებლობს. მოდით მოვისმინოთ რას ფიქრობენ ადგილობრივები საშეშე მერქნის ფასთან დაკავშირებით, რაც შესაძლოა რომ წლის ბოლომდე უკვე განხორციელდეს და ეს ცვლილება შევიდეს კანონში. თქვენთვის რა უკეთესია, ტყეში შეხვიდეთ და შეშა თავად დაამზადოთ, თუ დამზადებული 80 ლარად იყიდოთ? მე პირადად მაგალითად არ შევსურა ცხოვრებაში ტყეში და სულყიდულობ შეშას, მაგრამ 60 და 50 ლარის ფარგლებში. ასე რომ 80 ლარი არის ძალიან ძვირი და თუ საშუალება არ იქნება და ვერ შევალ და ვერ შევაფერი, იძულებული ვარ რომ ვიყიდო 80 ლარად. პირადად ჩემთვის ტექნიკა არა მყარ, ჯობია დაამზადონ და მოვიტანო. 80 ლარი ძალიან ძვირია, 60 ლარის ფარგლებში რომ იყოს უკეთესი იქნება. შეშას მე მოვიტან. თუ მაგენს დამზადება შეუძლიათ, დაუმზადონ საბავშვო ბაღებს, დაუმზადონ სკოლებს, 80 ლარად მე მასალა შემიძლია ვიყიდო ვიღაცასგან და შეშაში როგორ მივსე 80 კუბომეტრი. ეს არის კატასტროფა. საგლეხო კატასტროფა. პირდაპირ მოგიჭიროს ადამიანმა და მოგახსოს ეგარი 80 ლარი. 80 ლარ არავინ არ გადაიხდის. მე იехала ვარ 58 წლისა. ხელფასი მე არა მაქვს, პენსია მე არა მაქვს, გასაყიდი მე არა მაქვს არაფერი. იმხელა მომყავს მე ვშჭამდა. საიდან უნდა გადავიხადო მე 80 ლარი? ერთ რეიში ვერ გადავიხდი 80 ლარ, კუბომეტრში კი არა, ერთ მანქანაში. ძვირია 80 ლარი, ძვირია რა თქმა უნდა. ძვირია რა თქმა უნდა, ძვირია. მე პირადად ვერა დასვისი, არ ვიცი. პენსიონერები ვარ თქვა, არ შეგვიძლიათ ჩვენ რომ წავიდეთ ტყეში მოვიტანოთ, ხო? 10 მაგი გვიჯდება. ახლა იმათ როგორც აწყობს, მე მაგალითად მაწყობს რომ ადგილზე მოვიდეს, მომიზომოს, ავიღო. ახლა მე 80 ძალიან ძვირი, აქამდე 60 იყო, 80 საიდან ავიდა? 50 ლარში მოგვეცით და ასე ტაშსაც დავკრავთ. 80 ლარი რა ამავია, ეს რო ვუაქ შეშას გვაძლევ 80-ად 60-ად გვაძლევ და 10 ლარით მთავრობა გაგვიწიეთ აგარში.
Тех როგორც მოვისმინეთ მოსახლეობის თითქმის უმრავლესობას მოსწონს ის რომ დამზადებული მასალა შეშა შეიძინოს თუმცა ფასი აქვს პრეტენზია ბატონობა ანუ აცხადებენ რომ შედარებით ნაკლებად შეუძლიათ მას ნაკლებ ფასში მოიტანონ სახლამდე შეშა საინტერესოა თქვენ რა პოზიცია გაქვთ ამასთან დაკავშირებით და რამდენად რეალურია დღეს ამ ცვლილების განხორციელება იმ პირობებში რა პირობებშიც ვართ ანუ გულისხმობ ისევ იმას რომ გაზიფიცირებული არ არის საკმაოდ ბევრი დასახლებული პუნქტი მაგალითად სამცხე ჯავახეთში. მოახსენებთ, ანუ შეშის მოტანა სხვადასხვა რეგიონში, როგორც სხვადასხვა სოფელში, ასევე სხვადასხვა რაიონში არის სხვადასხვა სირთულეებთან დამოკიდებული. მაგრამ სადაც იმ სოფლებთან, სადაც ტყე გაცილებით დაშორებულია, იქ უფრო გაცილებით ძვირი უჯდებათ და ამ შემთხვევაში შეიძლება მათთვის ეს ფასი მისაღები იყოს. არის რიგი სოფლები, სადაც ტყე ახლოს არის და უფრო ადვილი დასამზადებელია და მათ უფრო იაფი უჯდებოდეთ ამ შეშის მოტანა. ამ შემთხვევაში ეს საბიუჯეტო ორგანიზაციებისთვის დადგენილი ფასია და თუ იქნება მსურველი, ამ შემთხვევაში შეიძლება მას ყიდვა დამზადებული შეშის 80 ლარად. მაგრამ როგორც ასეთი რომ აიგრძალოს ეს ცვლილება ჯერ არ არის. წელს ეს არ იგრძალება, წელს ჩება ჩვეულებრივად სოციალური ტყეკაფები, სადაც არაკომერციული მიზნით სარგებლობისთვის შეიძლება მოსახლეობას როგორც შედიოდნენ აქამდე დამზადებდნენ თავიანთ კუთხის შეშას, შევიდნენ ისევ და დაამზადონ. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ექნება ვინმე სურვილი რომ ამ ფასად შეიძინოს შეშა, სატყეო თავაზობთ ამ ცვლილებას, ამ სერვისს და მიუტანს მიყიდის დამზადებულ შეშას. მაგრამ რო სამომავლოდ როდესაც მთლიანად გადავა და ეს ალბათ აუცილებელიც არის რომ ეს მოხდეს, ამაზე ყველა თანხდება და ეს არის დადგენილი და ეს უკვე ყველა მიცის რომ ამ ფორმით როგორც ახლა არის სოციალური ჭრის წესით შეშის დამზადების გაგრძელება აღარ შეიძლება, რადგან ეს არის დაკავშირებული მთელ რიგ პრობლემებთან, ეს არის დაკავშირებული ადამიანების ჯანმრთელობასთან, ეს არის ჩვენი ტყეების მომავალთან დაკავშირებული. უნდა იყოს გეგმიური ჭრები, უნდა იყოს სხვა სანიტარული მოვლითი ჭრის წესები, ამაზე გადასვლის შემდეგ ეს არ ვიცი შეიძლება იყოს ფასი გადახედილი. საინტერესოა თუ იგეგმება ამ კონკრეტული ცვლილების განხორციელებასთან დაკავშირებით მოსახლეობაში საჯარო შეხვედრები, მათ ბუნებრივია ჯერ პირველი მათი ინფორმირებულობის მიზნით და მეორე იმისთვის რომ მათთვის რაღაცა ერთდღეს არ აღმოჩნდეს ეს სიახლე და ამან არ გამოიწვიოს პროტესტი, რასაც შიშობენ დღეს. ანუ რა თქმა უნდა ეს დოკუმენტი რომელიც არის შემუშავების პირო პროცესში, ეს არის ძალიან საჯარო, ძალიან გახსნილი, ამაზე სააგენტო ყოველთვის აანონსებს, გადის სიუჟეტები ტელევიზიაში, ასევე შეხვედრები ხდება მუნიციპალიტეტებთან, შეხვედრები ხდება საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლებთან და ეს აუცილებლად ეს არ იქნება არავისთვის სიურპრიზი, ეს იქნება მთლიანად საჯარო, ეს იქნება ყველასთვის გასაგები და ყველასთვის იქნება წინასწარ. მაგრამ ამ შემთხვევაში კონკრეტულად საჯარო შეხვედრებს უშუალოდ კომუნიკაციას ადგილობრივებთან, თემში გამართულ შეხვედრებს, არა ის რომ სადღაც არის ატვირთული ეს ფაილი რომელიღაცა კონკრეტული სამინისტროს ვებგვერდზე, ბუნებრივი ამაზე არ გვაქვს საუბარი და ან თუნდაც იმაზე რომ მაგალითად მედია ვაქცევთ ამ საკითხებს ერთმეტნაკლებად ყურადღებას. ეხლა ანუ ეს ცვლილებები რაც უკვე მოხდა, ისიც რა ცვლილებებიც მოხდა, ამაზე იყო ძალიან ბევრი შეხვედრა, იყო ძალიან ყველა ტელევიზიაში იყო ამასთან გადაცემა, იყო ინტერნეტ სივრცეში, ეს არის ხომ მხოლოდ სამინისტროს ვებგვერდზე, ეს ამაზე გავიდა ძალიან ბევრი სიუჟეტები და მხოლოდ მას მერე მოხდა ის ცვლილებები, ეს არ არის დიდი ცვლილებები, არის მცირე, მაგრამ ამისთვის ყველა იყო მომზადებული მოსახლეობა და ის დიდი ცვლილება რომ სოციალური ჭრა იგზალება, ესეც აუცილებლად იქნება ყველასთვის წინასწარ ცნობილი. დიახა, და ძალიან საინტერესოა, რას გულისხმობს ცვლილებები უშუალოდ ფიჩხის ტყიდან გამოტანასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებით საკმაოდ ესეთი დამოკიდებულება ახლმე, ნუ მაგალითად ამ შემთხვევაში, როცა საუბრობდით სოფლებში იმაზე, რომ შესაძლოა ძალიან მალე განხორციელდეს ცვლილება და გლეხმა ვეღარ შეძლოს ტყიდან შეშის გამოტანა, ისინი წუხნეს სწორედ იმაზე, რომ აი ამ შემთხვევაში ხესთან ერთად რაღაცა ფიჩხის გამოტანა შეეძლო და მაგალითად ინტოტების გამოტანა, რომელიც დამზადებულ ხეს მორჩა, დარჩა ტყეში. აი ამასთან დაკავშირებით რა ცვლილებები, რას გულისხმობს? ცვლილება ამ შემთხვევაში ცვლილება თითქმის არ ხდება, იმიტომ რომ ტყიდან გამოტანა შესაძლებელი იყო მოსახლეობისთვის უფასოდ, როგორიც არის მაგალითად ნაფოტი, ქერქი და შეშად გამოუსადეგარი ტყის ნარჩენები. ისევე ეს არის ზალაში. ხოლო
ხშირი შემთხვევაში მოსახლეობა აღიქვას, რომ მოტეხილი ხე თუ რაც არის, ეს ძირნაყარი ხე ტყე, ეს არის ფიჩხი და ამის აღების აქვს უფასოდ უფლება. მაგრამ ეს ასე არ არის, რადგან მაგრამ ამის აღებასაც თავისი ნორმა აქვს, არ შეიძლება რომ რა თქმა უნდა შეიძლება მოტეხილი გარეშე დავტოვოთ მოტეხილი და მოტეხილი ხე შეიძლება იყოს ასევე შეშა და ასევე მასალა პირველი ხარისხის ღირსების არის ასეთი ხდება ტყეში ქარქცეული ტეხვა რომელიც არის ჩვეულებრივად პირველი ხარისხის ხეთყე აი ჩვეულებრივად კეთდება ტყეკაფი აფასებს მის ხარისხს მეტყევე სპეციალისტი და ხდება მისი დღესდღეობით მაგალითად მოსაკრებლისა და რესურსის ღირებულების გადახდის შემდგომ მისი გაცემა იმ შემთხვევაში რომ აი ის სრული ტოტები ხიდან ჩამოცვენილი სრული ტოტები და ქერქი ნაფოტით რაც არის ამისი გატანა ისევ არის უფასოდ მოსახლეობისთვის ხოლო და მხოლოდ შეშად გამოუყენებელი რასაც სათხეო თulis რომ იმ მასზე არ შეიძლება ტყეკაფის გაკეთება და ის არ წარმოადგენს დიდ ღირებულობას ამისი გატანა ისევ შესაძლებელია ტყიდან დიახ და სამასალე მერქანთან დაკავშირებით მინდა ერთი საკითხის დაასუსტება მოკლედ როგორც ვთქვით ჩვენთან პრაქტიკულად ხდება სამასალე მხოლოდ და მხოლოდ წიწოვანის მოჭრა ხომ და ასე იქნება წიწოვანი ხე იქნება დასაწყობებულიც მოჭრილი ბუნებრივია მაგრამ რა მოხდება იმ შემთხვევაში თუ მოქალაქეს ფოთლოვანზე ექნება განაცხადი თუ იქნება ამისი საშუალება რომ დავშოთ რა თქმა უნდა იქნება ამისი საშუალება ამ აქამდე იმიტომ ხდებოდა მხოლოდ და მხოლოდ წიწოვანი ხეთყის დანომრა და გატანა იმიტომ რომ მოსახლეობა თვითონ ითხოვდა უშუალოდ წიწოვანი ხეთყის მასალას არ მოუთხოვი არ ქონია პრაქტიკაში შემთხვევა რომ მოეთხოვოთ აქ ჩვენ სამცხე-ჯავახეთზე ვლაპარაკობთ მოეთხოვოთ ფოთლოვანი სამასალე ხე. იმ შემთხვევაში, როდესაც სათღეო დაიწყებს დამზადებას, აქ როდესაც შედის მეტყევი სპეციალისტი ტყეში ტყეკაფის გამოსაყოფად, იქ ინომრება როგორც ფოთლოვანი, ასევე წიწოვანი ხე ტყე მასალაში. ჩვენ გვაქვს ჩვენი შერჩეული წესები, რა წესების მიხედვითაც ჩვენ დავნომრავთ როგორც ფოთლოვანსაც, ასევე წიწოვან ხე ტყე სამასალეს. აქ ამ შემთხვევაში მოსახლეობას ექნება საშუალება ორივე სახეობის მასალის შეძენას. დიახ და ფასი აქვს მნიშვნელობა დავშოთ ფოთლოვანი თუ წიწოვანი ფასთან მიმართებაში. ანუ რომ გითხრათ, ანუ 70-დან 150 ლარამდე აპირობითად განსაზღვრული ფასი 1 კუბური მეტრი სამასალე მერქნის ღირებულების, მაგრამ ფასი როგორ იქნება ფოთლოვანი შემთხვევაში და წიწოვანი შემთხვევაში? ამ შემთხვევაში ჩვენ წიწოვანზე ვიცით, მაგრამ ფოთლოვანზე არ ჩვენ გვექნება შესაბამისი მითითება თუ რა ფასად გაიყიდება. ეს უფრო ძვირი იქნება თუ უფრო იაფი? ფოთლოვანი როგორც ასე ვთქვათ, უფრო ძვირია ვიდრე წიწოვანი ხეთყე. დიახ, და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ეს არის უშუალოდ მოსახლეობის ჩართვა ამ სამუშაოებში. როგორც ნათია იორდანიშვილმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, შესაძლოა ის ადამიანები, ის მოქალაქეები, რომლებიც დღეს დაკავებულები არიან ხეთყის უკანონოდ ჩეხვით და ხშირ შემთხვევაში ამას თავადვე აღიარებენ, აცხადებენ და ამართლებენ ამას იმით, რომ მათ რეალურად არ აქვს სხვა შემოსავალი და ოჯახების რჩენის ეს არის ერთადერთი გზა. შესაძლოა ეს ადამიანები იყვნენ სწორედ დასაქმებულები, გადამზადებულები და ჩართულები ტყიდან შეშის ან მასალის გამოტანაში. საინტერესოა აი ამ შემთხვევაში რა ფორმით მოხდება ამ მოქალაქეების ამ საქმიანობაში ჩართვა? ეს იქნება, არ ვიცი, ტენდერის გამოცხადება, უშუალოდ ხელშეკრულების გაფორმება, შემდგომ გადამზადება. აი ამ დეტალებზე რომ გვესაუბროთ ბატონო. ამ შემთხვევაში, როდესაც სოციალური ჭრის ფარგლებში აღარ იქნება ხეთყის გაცემა და მხოლოდ პროფესიონალი სათხეოს თანამშრომლების მიერ მოხდება როგორც შეში მასალით ასევე საწვავი შეშიც მოსახლეობის უზრუნველყოფა და როცა ეს უკვე შევაძალაში რა თქმა უნდა სათხეოს დაჭირდება პროფესიონალი დამამზადებელი მუშახელი იმიტომ რომ ამ რაოდენობის თანამშრომლებით რაც დღეს არის სათხეო სამსახურში ფიზიკურად ვერ შეძლებენ რეგიონის მოსახლეობის შეშის მომარაგებას იმიტომ რომ ეს ამ რესურსზე მოთხოვნა საკმაოდ დიდია ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა დაჭირდება ახალი თანამშრომლების და დასაქმება ეს შეიძლება იყოს ხელშეკრულებით აყვანა ჩვენ ამისი პრაქტიკა ჰქონდა რა როდესაც ბორჯომის პლატოზე დავამზადეთ სანიტარული ჭრის წესით ხეთყე ჩვენ ყავდა ხელშეკრულებით აყვანილი მუშახელი რომლებიც სპეციალური უნარჩვევები ჰქონდათ შეძენილი რადგან თქვენს მიერ მოხდა ალბათ გადამზადება ამ ადამიანების ხო ნუ რა თქმა არის სპეციალური ფორმა სპეციალური იარაღი ამ შემთხვევაში და იმიტომ რომ ტყეში მუშაობა არის საკმაოდ დიდ რისკებთან დამოკიდებული და ტყეში მომუშავე ხეთყის დამზადებაზე მომუშავე ადამიანს ჭირდება სპეციალური უნარჩვევები, უსაფრთხოების წესები და შემდგომ სხვა უფრო თუ როგორ უნდა იმუშაოს, როგორ უნდა მოჭრას. აქ მიღებულია პრაქტიკა, თვითნებურად შედიან და თვითნას ასე რომ ვთქვა, თვითნასწავლი ტყეში მუშაობა. ეს რა თქმა უნდა არ შეესაბამება ნორმებს.
მოხდება მათი გადამზადება კვალიფიციურ მუშახელად და შემდგომ ხელშეკრულებით იქნება და შეიძლება გრძელვადიანი თანამშრომლებად მათი აყვანა. სხვაგვარად ამდენი ხეტყის დამზადება ვერ მოხდება. ეს აუცილებლად დაჭირდება სათხეო სამსახურს დამატებითი მუშახელი, ასე ვთქვათ. ეხლა მთელი ამ ცვლილებების განხორციელების ერთ-ერთი, შესაძლოა ერთადერთი არა, მაგრამ ერთ-ერთი წინაპირობა არის ის, რომ საკმაოდ დიდია უკანონო ხეტყის უკანონო ჭრის ფაქტები და ციფრები. როგორ ფიქრობთ, ეს გატარებული ცვლილებები, ამ გატარებული ცვლილებების შემდეგ თუ რჩება კიდევ რისკები იმის, რომ ხეტყე უკანონოდ მოიჭრეს? რისკები და სადა არის დარჩენილი ეს ხვრელი, ასე ვთქვათ? ამ შემთხვევაში ერთადერთი ხვრელი არის ის, რომ მოსახლეობას აქვს დღესდღეობით, ასე რომ ვთქვათ, ნებართვა აიღებენ დამზადების ბილეთს და სოციალურ ხეკაპში მიდიან ხეტყის მოსაჭრელად. ეს არის, ასე რომ ვთქვათ, ის უფლება ვაძლევთ ჩვენ მოსახლეობას, რომ ხეში შევიდონ. ამ შემთხვევაში, როდესაც აღარ იქნება სოციალური ჭრა და მხოლოდ და მხოლოდ იქნება იმ ადგილებსაც ხეტყე იჭრება, იქნება მხოლოდ და მხოლოდ სატყეოს მიერ დაქირავებული და სატყეოს ნებართვით შესული სატყეოს თანამშრომელი, ეს უკვე მინიმუმამდე ნორმამდე ამცირებს იმის ალბათობას, რომ ხეტყის უკანონო ჭრა კვლავ გაგრძელდება. მთლიანად ყველა იქ, სადაც ხეტყე იქნება მოსაჭრელი, სატყეო დაამზადებს ამას. უფრო მეტი სატყეოს თანამშრომელი იქნება ტყეში და ყველა დანარჩენი, ვინც იქნება შესული ტყეში, ის ავტომატურად იქნება უკანონოდ შესული. ეს, რა თქმა უნდა, ამცირებს ტყეზე დამატებით უკანონო ჭრებს. და ერთს დავამატებ, მოკლედ ეს ადამიანები, ანუ გულის ხობ მოსახლეობა, რომელიც შესაძლოა შემდგომ თქვენთან დასაქმდეს და ანუ მათთან გაფორმდეს, როგორც თქვენ ახსენეთ, მოკლე ან გრძელვადიანი ხელშეკრულება, ესენი იმუშავებენ უშუალოდ სატყეო სამსახურის თანამშრომლების ზედამხედველობის ქვეშ და მათ, ესე ვთქვათ, არ ექნებათ იმის შესაშუალება, რომ რაღაცა, ნუ რა თქმა უნდა, ეს იქნება, იქ იქნება აუცილებლად, როცა ტყეკაფია, იქ არის ზიდი სამუშაოები, იქ არის უბნის უფროსი, იქ არის მეტყევე, იქ არის სხვა სატყეო თანამშრომლები, რომლებიც ამ ყველაფერს აქცევენ ყურადღებას, იქ არ უნდა მოხდეს სხვა ხის მოჭრა, იქ უნდა მოხდეს წესების დაცვის მოჭრა და ეს ყველაფერი არის დიდ სამუშაოებთან დაკავშირებული და რა თქმა უნდა კონტროლი არის აუცილებელი. ჩვენ გვქონდა მისი პრაქტიკა, როდესაც ყავდა ჩვენ მუშახელი დაქირავებული, მაგრამ იქ არანაირი დარღვევას ადგილი არასდროს არ ქონია. დიახ, და რომ შევაჯამოთ ერთგვარად და უნდა დავასრულოთ გადაცემა, რას ემსახურება საერთო ჯამში ეს ცვლილებები? პირველ რიგში ემსახურება ტყის გადარჩენას, ასე რომ ვთქვათ, ეს ემსახურება ტყისთვის იმ ფუნქციის დაბრუნებას, რაც არის. ეს არის წყალმარეგულირებელი, ჰაერდამცავი, ნიადაგდამცავი და სხვა. ეს არის ტყის აუცილებელი ფუნქცია. ეს ემსახურება პირველ რიგში ტყის გადარჩენას და ეს ემსახურება მოსახლეობის უფრო უკეთესად ხეტყით მომარაგებას საჭიროების შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ კურის აქცენტის შეკითხვებს პასუხობდა სამცხე-ჯავახეთის სატყეო სამსახურის უფროსი მეტყევე კობა სილაგაძე. ჩვენ საუბრობდით ტყით სარგებლობის წესში შესული ცვლილებების შესახებ. გმადლობთ, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მომავალ პარასკევს დაგიბრუნდებით ამავე სტუდიაში განსხვავებული სტუმრით და განსხვავებული თემით. ნახვამდის.